Сердце комнаты. Ахла модис, то есть оставили, точек. То есть оставили модис Иване Натфлисамлис, Тавис, Петис Триари, Тертмеди Сектембер. Да, Тертмеди Сектембер, Роти Сари Холме Марха. Эх, как и пара скепсам, Тхо Маграм. Сари Тота Сари Холме Марха, Эмитору. Сари. Иване Натфлисамлис, Тавис, Петис Угавшидеб. Раврадкус. Да, уриоде ситуит, моди гавих сено, то есть сахаре би се ули мовленац. Иоанне натли самели, тква ни ситро, могат се овда, маши родеса цико мепе Хероде. Ну, дайба да маши родеса цико мепе Хероде, диди ромели цико. Схвата шо, мизгана цидев не буда, и ми томац Деда ми сме Елисабетма, удобно ши гадах изна, с патара родисац и кой он натли семели, а и родисац петлем ши ро, кърме би амо хоце, с ориц лиса да ги да упро патаре би, и си ко Хероде диди, и с хвата шо ориц алиян, не се ти ечу я ни кац си копила. Мепе и когон, да иудевел та мепе и когон, ара иудевел, ара ми ди думиел. Ес, еха ори одесит кутротко, твинипнен и думиел. Ай ту гахсот Исаак скавда ори шуили Якоби да Есави. Якоби да Есави да ик шечамадзе ро лапараки ро пирм шоба пирвели шуили иго Есави, упроси шуили иго Есави. Маграм пирм шоба ман гакида оспи шечамадис гам. Ану эс оспи радган цители иго мере Эдоми даерква ам Эсавс, ам цитуробис гамо, исе титонац асети иго, цитури иго. Да эс Эдоми да Иакоби, ану Исраэли шемдгомши როგორც მას დაერქვა, იყვნენ ღვიძლი ძმები და მათგან წამოვიდა ორი ხალხი, ხო? ერთისგან ისრაელი, მეორედგან იდუმიელები. ესენი მიუხედავთ იმისა, რომ ძმები იყვნენ, ძმათა შვილები იყო მათი შთამომავლები. იყვნენ ისტორიული მტრები ერთმანეთის. Да, იყო ნაწინასწარმეტყველები, რომ ღმერთი მაშინ განკაცდებოდა და ადამიანად მოვიდოდა, როდესაც იუდეაში მეფე იქნებოდა არა იუდეველი, არამედ სხვა ტომისა და ეს იყო მეფე ჰეროდე, რომელიც იყო იდუმიელი და პირველი მეფე იყო ასეთი. Აი მაშინ განკაცდა ღმერთი და ეს ისეთი ეჭვიანი ყოფილა, რომ ესე იგი სამეფო კარზე ერთ-ერთი აღწერს ისტორიკოსი, რომ ჯობდა მისი ძაღლი ყოფილიყავიო, ვიდრე მისი შვილიო. Ან რაიმენაირი ნათესავი ესე იგი რა, იმიტომ რომ ის ძაღზე არ იეჭვიანებდა და შენზე შეიძლება შვილზე ეეჭვიანა, რომ ამას მეფობის წართმევა უნდა ჩემთვისო და მან კიდევაც მოკლა თავისი შვილი ამის გამო, ამ ეჭვიანობის გამო. ეს უკვე მისი შთამომავალია, ეს მეორე ჰეროდე, რომელიც ივანე ნათლისმცემლის უკვე როდესაც სამუღაწეოდ გამოვიდა, ამ დროს იყო მეფე და მას ყავდა ცოლა თავისი ძმის ფილიპეს ცოლი. Ანუ უკანონოდ ყავდა მითისებული ეს ჰეროდიადა. Ამის გამო იოანე ნათლისმცემელი მას ამხილებდა. უნდოდათ მისი მოკვლა, მაგრამ იმის გამო, რომ ხალხს ესე ჯეროდა ივანესი და თვითონ მეფე ჰეროდეც, როგორც სახარე აღწერს, უსმენდა მას, ჯეროვნად უსმენდაო და პატივს სცემდა. Მაგრამ ჰეროდიადამ გამოიყენა ეს მარჯვე შემთხვევა, როდესაც თავის დაბადების დღეზე მეფე ჰეროდემ მოიწვია იქ მთავრები დიდებულები და იქ გამოვიდა სალომეა, მათი შვილი. უბრალოდ მის შვილი, ფილიპეს შვილი იყო ეს, თავისი ძმისა და ჰეროდიადას შვილი იყო. გამოვიდა და ცეკვავდა და მეფეს და იქ ვსხდომთ მოეწონათ ეს ცეკვა. Თუმცა უნდა ითქვას, რომ ეს არ იყო ჩვეულებრივი ცეკვა, რაღაცა ისეთი, რომ არამედ ეს იყო ასეთი ცეკვები სპეციალურად იმართებოდა ხოლმე ადამიანთა აღზნებისათვის, ესე იგი რა. Და აი ასეთი ცეკვა იცეკვა როგორც ჩანს და მეფე ჰეროდეს იმდენად მოეწონა, თან მას უკვე სასმელი აქვს მიღებული და ადამიანის ნება ისედაც არ არის მტკიცე და მითუმეტეს როდესაც ის ამ ზემოქმედების ქვეშ იმყოფება სასმლისა, მითუმეტეს სუსტდება მისი ნებელობა და ნების სიმტკიცე, არა?
Am dus ut caro, rad ginda, o ism tchove, tu ginda, o ce mi s-a mai pus nahevari oda, cavi da es gogona gaikca de da mi stan, ce e kit haba, rad tchove, da, mana tut caro, ioane natli semni stavi, romelic manam de, ai mi zgamur am hileb da, sa probileși ca de ceag de bun. Oda marslac, mepe kishet, uhta mi zgamur, magram, ro, arșerc, kina da es, irobaru ar taerguia, amitom, გაგზავნა და მოაკვეთინა თავი და მიართვეს მის დედას ჰეროდიადას. Და სხვათა შორის ცნობილია, რომ ამ მოკვეთილმა თავმა კიდე რამდენჯერმე ამხილა ჰეროდიადა და მანო სადგისით დაუჩხლიტა ენაო და წაიყო და უწმინდურ ადგილას დააფლევინა და მერე ჩვენ ვიცით, რომ სამჯერ აღინიშნება, სამჯერ პოვნა აღინიშნება იოანე ნათლისმცემლის თავისა სხვადასხვა დროს. Ეს კიდე ცალკე მოვლენებია. Ეხა ის უნდა ვთქვათ, რომ აი ნახეთ, სულიერი გაგებით, ახლა ისტორიულად ყველა ჩვენ ვიცით ეს ამბავი და სულიერი გაგებით, ვინ იყო იოანე ნათლისმცემელი ჰეროდესთვის და ჰეროდიადასთვის. Აი როგორც ჩვენთვის არის სინდისი, ისე იყო მათთვის იოანე ნათლისმცემელი. Ის რამე ზედმეტ სხვარეუბნეოდა. Რაც ღვთის წინაშე სწორია და რაც ისედაც ადამიანს თავისი სინდისი ეუბნება, რასაც ისედაც სინდისი ეუბნება, იგივეს ეუბნებოდა იოანე ნათლისმცემელი. Უბრალოდ ახლა წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, აი მათეს სახარების განმარტება რო იწყება. Ადამიანს თუ რჯულიო, რატომ იეცავ? Იმიტომ კი არაო, რომ ჩვენ ეს დავიმსახურეთო. Არამედ იმიტომ, რომ ჩვენო ჩვენი სინდისის ხმას აღარ მოусმინეთ. Tore, vidre Mose იქნებოდა და ადამიანს ესე დაწერილი რჯული მიეცემოდა, მანამდე ადამიანს ჰქონდა სინდისი და ამ სინდისს უსმენდა. Და რომელი რჯული და სინდისიც ერთი და იგივეა, ესე იგი, ის გულის ფიცარზე დაწერილი, ეს უკვე წიგში დაწერილი. Ამიტომ ეს რჯული ადამიანს მიეცა იმისათვის, რომ აღარ მოусმინა მან თავის სინდისი. Და ამიტომაც იყო, რომ ის შემდეგ წინასწარმეტყველებს გამოგზავნიდა იგივე იოანე ნათლისმცემელი, რომელსაც უნდა ადამიანთა გულები გაემზადებინა ღმერთთან შესახვედრად. Ეს სინდისის ფუნქციას ასრულებდა, ასე რომ ვთქვათ. Მაგრამ ეს ჩვენ ცხოვრებაში სამწუხაროდ ხდება ხოლმე, რომ ჩვენ ისევე ვკლავთ ჩვენ სინდისს, როგორც ჰეროდემ მოკლა ეს იოანე ნათლისმცემელი. Მაგრამ 43 მომთხრელიო შიგ თვითონ ჩავარდებაო, იყვირებსო და მშველელი არ ეყოლებაო. Როგორც თვითონ მოექცნენ ივანე ნათლისმცემელს, ზუსტად ისევე მოხდათ მათ ცხოვრებაში მერე, ისე რომ იდევნებოდა მერე ჰეროდე მეფე თავის უკანონო ცოლთან ერთად ჰეროდიადასთან და როდესაც როგორც მე მახსოვს მდინარე ტიბრზე გადადიოდნენ, აქ სხვადასხვა ვერსიები არსებობს, მაგრამ მთავარი ის არის, ყველა ვერსია ამას ადასტურებს, რომ ისევე მოეკვეთა სალომეას თავი და ისევე მიუტანეს დედას, როგორც მან მოითხოვა იოანე ნათლისმცემლის თავი. იმიტომ რომ სულიერი კანონები ხო მოქმედებს, ახლა რაღაცა შეიძლება დღეს არასწორად ექცევი მეორე ადამიანს და გონია, რომ ეს შექცება და რაღაცა ის იქნება, მაგრამ ეს საბედნიეროდ, სამწუხაროდ არა, საბედნიეროდ სულიერი კანონები არსებობს და ის რომ ამბობს წმინდა პაისი ათონელი, მე ალბათო ამ წუთისოფლის უსამართლობისგანო გულიც კი გამისკდებოდა, რომ არ ვიცოდე, რომ ბოლო სიტყვა ღმერთს ეკუთვნის. Და დღესაც გრძელდება, ესე იგი, დღესაც პატიოსანი ადამიანი და მორწმუნე ამბობს, რომ ეს უწმინდურება, უსამართლობა, ვიღაც ამბობს, რომ ეს გარყვნილება კარგია. Და დღეს, ესე იგი, მთელი სერიალები თუ შოუები სავსეა ამ გარყვნილებით რა. Რომელ შოუებსაც უყურებს პატარა ბავშვები და არა მარტო ამ გარყვნილებას უყურებს, არამედ იმასაც უყურებს, რომ უფროსი ადამიანები ტარს უკრავენ ამ გარყვნილებას. აი ვინც რო საზოგადოებაში შეიძლება ტელევიზორში რო მილიონჯერ უნახიათ და რო უყვართ ასეთი პერსონები რო არიან, რო უყვართ და
Ativ ceme, ragazna era cinagane cele, da debita tari bauši, amotui madamien smart, mugerali smart, ragazna heloani adamien smart, kanskobilida, ehla es bauši ukurepsro, cem misabadzi adamieni, pativ sa ceme adamieni, era, im kartnile bas ukureps, etahmeba, dara marto etahmeba, ahtovane bulie, da taš sukraus. Ehla am bauši zgone bas, era unamohtis. Rada ne-a șeciuva, mi s-a rătut urme, avața sudi, da ubedure, era rogor cahșie, ha mama da deda e obneve. Ara me turme, argi copila de eșoble, bi ușlie namas. Ara da, adam e niho dacemuli, une bismata rebelie, da, și naganat, mai ți si am un nevs racak zaluli. Sahareba arksi am un nevs ceni, mi toro i si mas geobnevaru, rasa ceni sindisi geobnevaru. Deci, ce ai în disi, ai în amdegebe, ce ai dat să-mi bune basta. Izgarpnile ba, ai în sahat, ai în midrekili, adame. Ai se dare barugava, e tot. Arepsro, mecanismi, ac homer, ai în zambara rocanie, da? Arepsro, gagab, hez tu gaușep, is ihureba, da? Deci, ai ce ai în bune bara, ai în aerat, e se iar. Tu ești gaușe, para persari gone, persat gilzec, iar gașer de bar. Mașinul e cava, codusket. Ai rogorci scarebie, mașinul e codusket, cava, didi zaliskmeva, saci roro, si satno e bisken, si smindisken, cava, ide sa damien. Da. Araperi zaliskmeva, arunda ima sro, horivit, talah, si chatu, asta e se, ia, ca, ucmiduroba, si chavardis. Să ai tot ce ai, mă picro, fraier, mă gândeam, mă gândeam, picro, de rar, sa șeli, miscaro, pașe, mă rai, concretul la tweet, cu Echlahans, taicho, showuru, alis, nici el. Oda, ic, beori ragața, tu marlați, mi s-a bazia, beori ari, talien, carpunili ragața. Oda, armoi, gine, te hamă, steli sa cartolo, ureps. Oda, ic, Jiuri zis, da, aș sucrau si carcunile bas, romelice se egi, sakartveloshi, aram tu aruna mostondet, arski una aceneble, egetram, arski una tahdebodnero, se egi, gamovinende, scenaze, racesi, sakartveli, adamiani, șesamoseli, ovotis, gamorceuli, ho, ai zalendidi, tavșek, avabit, dema mosilebit, da. Ik, schanele chatsmulitski aruna meigo metun kitkhas, ma mele chemnaires ro ara unar gvekitkheva ubezureba tsegari. Gana ekha merame imas ki ar vitqvi ro ari khametsi da. Ar ari ra esa, ubrot is bavshobi zalyan shemetsodnen me vins im darbashi iqne da imas uqureben ro es didi khalkhi da. Ese igi ra, ai me ra vifikre. Katsi khar da im uzneobas shen tashs ukravi. Ese igi mogtsons. Da, șen șuilebi ara caos. Ese igi mogtsons ro șeni șuili egeti iqo es. Tu ra ari, ai ver vigeb ra. Magisi pasuxi, ra tsdaurelobia. Rato ukramen tas. Magisi iqo shentkhova, magisi tsemes. Tsamo shuri tsamisele. Shoktebishi chatsvonoma da yar gamoyebs da utsos. Ten funksiya. Khoda ima ubedurebats magashi. Ai mama da shuile, kontrolishi, tani chiebes funksiya. Oda, me ai rasul am oficiru, ai ra... Ce ani ara guac ragața ezi? Bergeti ragața imi s-a ro, este ce uța avut. Ce ani ne ce gizli a rog mertu, ce ani guișoale, ta guipa. Mere va avut, rato hteba, e sube dure bebi, ce ani tauze, rato hteba. Ai rato hteba. Es ici trasa gauz, ai Sodom și da Gomor și... Rato agariqo imati sašveli saertot, rato daikca es khalakebi. Ai rodesats Lottan mivida is im ori angeloze. Ara Lot eobnevian ro gamogiqvaneo es sheni stumrebio unda shevichnot. Anu isini adamianebis sakhit meden, es sodomelebi miadgnen. Anu shechnoba gulis khmobda aia fizikur urtiertobas amat, ara biblia rodesats amas asakhelebs esi gulis khmobda. Magram, ik nahet raceria, movinen, ahal gazdebita, mohuceb.
Nu, ახალგაზრდა bi gasa gebia ro ejini khondat, mara i mohutsebs ra khondat. Mohutsebi rato moviden, ikaitsit, ro enakhat ro khomartla ghirseuli sodomelebi izdebian tavisi shvilebi, es ახალგაზრდები. Anu gamoqa es papa shvilishis ro aba khomartla kargi sodomeli khashe, ro chemi tvalit nakho. Anu ik uke sistema iqo iseti ro tsodva iqo ik privilegirebuli ra. Da, aca ce ha rodesat suprosi adamiani imast as sukraus, es igi viararis. Virikit, ikro qelas tvali daekhvicha da etkva ro tan kio kio da shemdeg etapzets gadaiqvanes andura kide gvindao e garqnileba. Amitom ra vits ai gmerti tu gvishvelis chven tore. Rogor aris itsit? Ai rodisat minda sameba samebis khati kho gvinakhia ik rodisat srulat ari khome es khati anu rasgulis kho ik abrahamit chans khome da sarats abrahamtan ro mividen es sami gzavri ai ushalot im momentshi aris es khati im momentze aris shekmnili es khati rodisat es sami angelozi zis magram chven ar unda vigulisqmot rom mamaghmerti zeghmerti da sulitsminda ese ar sheileba imito rom mamaghmerti ar gankatsebula da sulitsmindats aravis ar unakhia ekha tu ar chavtvilt imas rom tredis sakhit mara is sulitsminda ki ariqo is kho vitartsa tredi ese tseria sakharebis da mere ra tseria etsit ai tken tu daagvirdebit abrahami ert-ert madgans mimartavs rogorc ufalo anu es iqo განკაცებული ღმერთი, ანუ ყოვლადწმინდა სამების მეორე პირი და ის ორი რომელიც უკვე სოდომში და გომორში ჩავიდნენ, იმაძე უკვე წმინდა წერილი ამბობს, ისინი ანგელოზები იყვნენ. ანუ უფალი და ორი ანგელოზი. მაგრამ ჩვენ ესე ვერ იმას ვიზავთ, რომ ეხა მამა ღმერთი ეს არის, ძე ღმერთი ეს არის, ეგრე არის. რა შეეხება 14-ში მერე მოდის საეკლესიო ახალი წელი, ინდიქტიონის დაწყება. Pirveli septembrie, lucru ăsta, da? Eclesia Hodzel, calendar smepăbat, Iuliusis calendar smepăbat. Tot cum ati are, igiu, pirveli septembrie, este ari sa eclesia Ahalitzel. Da, gita, hai, fram de nimă se chitcoada. Mi-a da, nu că mi se gaiște, dar gurze gaiște, dar nu mi-e ușile scamere, nu așa mi-e scamere. Man, jovia, sa ar tot ar mi-e vide sasul ero pe ele. Sasul ero pe ele, chiar a hotu. Ce e zi, dar a dat scurie, cum a dat? Sa fie o pe ele, Roța Saharebașiță.